გამარჯობა მეგობრებო, ვიყავით მაღაზიაში. რა ვიყიდეთ უკვე ქვითარიც მივუჭმუჭნე 41 ლარის და 84 თეთრის ვიყიდე რაღაცეები. მოდით ახლა გაჩვენოთ და მითხარით ძვირია თუ არა. რძე. აი ესეთი პანდები ბავშვებს უყვართ ძალიან. აი ეს შავ-თეთრი, კი არა და ორივე თეთრი, ორივე მხარე თეთრია, მაგრამ ნუ ეს გოგოლები. სანდორის წვენი იყიდეს ბავშვებმა. ნუ რა თქმა უნდა ტუალეტის ქაღალდი, ამის გარეშე არ არსებობს. ერთი მარგარინი საცხობად. მაწუნიც ხო ავიღე, რა იქნა? აშკარად ავიღე მაწუნიც. ვაიმე დამავიწყდა. მერე გავალ და ვიყიდი. აშკარად ავიღე არა და. ესე იგი არის პეჩენიები, ესეთი რგოლები, კოლგეიტი, დაჭრილი პური, ერთი, მეორე, აშკარად მაწუნი ავიღე და დამრჩა. გადავიხადე, არ გადავიხადე, ვერ გავიგე. თუ აღარ ავიღე, ვარჩევდი, მაგრამ აღარ ავიღე. აღარ მახსოვს სიმართლე გითხრათ. ხუბა ბუბა და ესეთი ბარკლები. გაყინული ბარკლები ვიყიდე, სხვა რამეს გავაკეთებ. აი ესეთი ამბები, ბევრი ლაიქები და კომენტარები და გამოიწერეთ ჩვენი არხი.